ქუთაისში ორიგინალური საახალწლო ნაძვისხეების კონკურსი გაიმართა. კონკურსის მონაწილეებმა თავიანთი ნამუშევრები მონპლაზერის თაღთან გამოფინეს. მონაწილეობაში მონაწილეობას იღებდნენ როგორც საჯარო და კერძო სკოლების, ასევე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები. წარმოდგენილი ვარ ČPS ლილეოს სახელით. და ჩადებულია სწორედ ლილეოს ამომავალი მზის სახელი, ამზე ზემოდან თემი. ყველაფერი არის გაკეთებული ხელით, რაც თავარია. უკვე მეორე ჯერ მონაწილეობ ამ კონკურსში, რაც ყოველთვის მომხრევარ ასეთ ღონისძიებებში ჩაერთოს თითოეული მოსახლეობა ქალაქის. როგორი შანსები გქონდათ? რაც მე მგონი შანსები ნამდვილად მაქვს. რაც ის ჩვენ უბრალოდ თეთროფიოს ახალწელს. სალფეთკები ძალიან იაფას დაგვიჯდა, კიშრომატებად იყო, მაგრამ მოსავლეების ძალისხმევით ჩვენი ყველა ერთად შევქმენით ასეთი ნაძვისხე და ვნახოთ რა იქნება. წელს პირველად მაგ გამოტანილი ქალაქში. როგორ მოგეწონათ პროცესით, როგორ ისიამოვნეთ? ძალიან კარგი, ძალიან საკუთრივად მოსწავლეებს მოეწონათ ძალიან და ჩართული იყო ყველა მოსწავლე ან ნაზვისკის შექმნაში. კონკურსის სულ 14 ორგანიზაცია მონაწილეობდა, რომელთაგან პირველი ადგილი, როგორც თავად ჰქონდა მოლოდინი, შეტესე ლილეოს წარმომადგენელმა დაიკავა. გამარჯვებულების გამოვლენა შვიდკაციანი ჟიურის მიერ მოხდა. ჩვენ წელს დავაწესეთ ფულადი ჯილდოები, პირველ ადგილზე 300 ლარი, მეორეზე 200 ლარი და მესამეზე 100 ლარი. გარდა ამისა კიდევ დავაწესეთ ორი ჟიური სიმპატია. რაც შეეხება ადგილების გადანაწილებას, პირველ ადგილზე გავიდა შეფესე ლილეო, მეორე ადგილი გაიყო 21 და მესამე საჯარო სკოლებმა, მესამე ადგილი დაიკავა სკოლა პროგრესმა და 24 სკოლა და ჟიური სიმპატია დაიმსახურა 22 და 23 საჯარო სკოლებმა. კონკურს ყავს თავისი ჟიური, რომლის შემადგენლობაში შედის მხატვართა კავშირის წარმომადგენლები და ხედავდით თქვენ, რომ გაუჭირდა ჟიურის ადგილების მინიჭება, იმდენად კარგი ნაძვისხეები იყო წარმოდგენილი და აი იმიტომ მოხდა ადგილების გაყოფაც, რომ გული არ დაგვეწყვეტა. ჩი მეორე ადგილი რო ვიღოთ, ძალიან მაგვიხარდა, სასიამოვნო არის, იმიტომ რომ ნაშრომი დააფასე. მადლობას უხდით მერიას, ყველას მიულოცავთ ახალწელს, შობა ახალწელს, მიულოცავთ ბედნიერებას უსურვებ, ჯანმრთელობას ყველა. რა შინაარსისაა თქვენი ნაძვისხეები? შინაარსი ძირითადად რაღაც ქართულ სულთან დავაახლოეთ, რატომღაც. შეიძლება არ არის რაღაც, მაგრამ რა ვიცი, ასე მიმაჩნია, რომ ქართული სული დევს უფრო ამ ნაძვისხეში. კონკურსი უკვე მესამე წელია, რაც იმართება და ტრადიციულ სახეს ატარებს. წელს პირველად გამარჯვებულებს ფულადი ჯილდოები გადაეცათ.